Kartu ჯგუფისა და Progress Bank-ის 21%-იანი წილის აქტივების დროებითმა მართველმა დაპირება არ შეასრულა. ვლადიმერ უგულავას მედიისთვის დღეს უნდა გაემხილა სამოქმედო გეგმა, რომლის შესაბამისადაც მან და მისმა გუნდმა Kartu Bank-ისა და Progress Bank-ის ფინანსური გაჯანსაღება უნდა უზრუნველყოს. სასამართლოს მიერ დანიშნულმა იზოლებით აღსრულების მართველმა 16 კომპანიის საკუთრებიდან ბიზნა ივანიშვილისთვის დაკისრებული ჯარიმა სახელმწიფო სასარგებლოდ უნდა ამოიღოს. საახსრულებო წესებით ვლადიმერ უგულავას ხვიზი ქონების იზოლებით მართვისას დაყადაღებული აქტივების გაყიდვა ეგრძალება. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მოთხოვნა მან მხოლოდ ბანკის შემოსავლიდან მიღებული მოგებით უნდა დააკმაყოფილოს. პირველი სამუშაო დღე ქართულ